გამარჯობა ბავშვებო. ვაგრძელებთ მოგზაურობას წყალქვეშა სამყაროში და დავხატავთ სხვადასხვა წყლის ბინადრებს. სამშაბათს ალისთვის დაგვჭირდება თაბახის ფურცელი, უბრალო და ფერადი ფანქრები. პირველ რიგში დავაფიქსოთ ფსკერი. ერთი ტალღოვანი ხაზით. შუაში დავიტანოთ კიბორჩხალა, რომლისთვისაც დაგვჭირდება ესეთი ოვალური ფორმა. გავუკეთოთ მას თვალები. ცოცავი ფეხები 1 2 3 1 2 3 პირი ზედა კიდეში შეგვიძლია დავაფიქსიოთ ძალიან მარტივად თევზი შევაერთოთ კუდი მონიშნოთ სახის მხარე დავიტანოთ თვალი და პირი აღმნიშნოთ ფარფლები შეგვიძლია მარჯვენა და მარცხენა მხარეს მოვათავსოთ ასევე ზღვის ვარსკვლავები. ადგილი დაგრჩება, შეგვიძლია ჩასვათ მედუზაც. დავიტანოთ ტალღები. და ნებისმიერ ადგილას შეგიძლიათ გააკეთოთ ასევე წყალმცენარეები მარტივად ტალღოვანი ხაზებით. ალღები შეგიძლიათ აღნიშნოთ შემდეგ შედარებით მუქი ლურჯი ფერით, რომ გამოუკვეთოთ კარგად და გააფერეთ სასურველ ფერებში. დროებით დაგემშვიდობები და დავალოდები თქვენს ნამუშევრებს კომენტარებში. ნახვამდის.